ვიზრდებოდი და ალბათ ეხლაც ვიზრდები ხელოვან ოჯახში. ბაბუჩემი იყო ფრიდონ ხალვაში, პოეტი. ზოგადად დიდი მაგალითია ჩემი ცხოვრების, იმიტომ რომ მან იცხოვრა ისე, როგორც ალბათ ადამიანებმა უნდა იცხოვრონ ცხოვრებაში. მამაჩემი არის კინორეჟისორი ზაზა ხალვაში. მამაჩემის გავლენა არის ალბათ მე რო საერთოდ ამ სფეროში ვარ. მახსოვს ბავშვობაში ყველაზე კარგად გემის კრუიზზე 6 წლის ვიყავი რომ წავედი. იმ წელს დაიწყო სოხუმის ომი და ვიყავი სოჩა, იალტა, ოდესა, ნოვოროსინსკი. ხო, როგორ წესი ზღვასთან როცა ვარ და ეს ყოველ წელიწადს წეწყდება, იცი რა არის, ძალიან მამშვიდებს რა. და ძალიან ბევრ ამაზე მაფიქრებს და სხვაზე საერთოდ მარტო ყოფნა უფრო მიყვარს, ვიდრე რაღაც ფილმ ხალხთან ერთად. ალბათ ვიქნებოდი მოცეკვავე, ბალერინა. და დღემდე მაქვს ეგურცნება და დღემდე ალბათ მაქვს ის ვნანობ კიდევაც, რომ არ გავაგრძელე ეს გზა, იმიტომ რომ ზუსტად ვიცი, რომ ალბათ ძალიან მაგარი ბალერინა ვიქნებოდი. ეხლა რომ შემომთავაზონ რამე, რომ მოდი ალბათ შენგან დავაყენოთ მე მოცეკვავს, ყველაფერს თავდავანებებ და წავალ და ვიცეკვავ. ოღონდ მართლა, ისე მიყვარს. რომ მოვკვდები, მინდა რომ თქვან, რომ აი სალომემ ჩვენ მოგცა რაღაც. ანუ დატოვა რაღაც. რაღაცა მინდა რომ თქვან ჩემზე, რომ მოვკვდები ისეთი, რაც მე მესია მომლებოდა. როის მანქანა რომ კონდეს და წარსულში დაგუნება შემეძლო საერთოდ არაფერს არ შეგძლოთ. რაღაცები ძალიან ბევრი რამე მასწავლა ყველაფერმა აბსოლუტურად რა. ანუ ძალიან ჩამომაყალიბა და გამზარდა და რაღაც ამიტომ არც მქონია სურვილი რამის შეცვლის, მიუხედავად იმისა რომ ძალიან ბევრი რამეზე შეიძლება ვნანობ დღესაც კი. ატატო მყავს 6 წლის, წელს შევიდა სკოლაში, რომელიც არის ჩემი ყველაზე დიდი მეგობარი. ადამიანს შეგიძლია დაელაპარაკო ისეთ თემებზე, რაზეც ალბათ ჩემს მეგობრებსაც ველაპარაკები და ძალიან გაგებით ეკითხება ამ ყველაფერს. თან ზრუნავს ჩემზე, რაც ყველაზე მეტად მიმხიბლავს. ეგრევე მიყვარდება ადამიანი, ვინც ჩემზე ზრუნვას იწყებს და ბატატო არის ის, რომელიც აი ზუსტად ვიცი, რომ მე რო ძალიან ცუდად ვიყო ან რაღაცა მიჭირდეს, მყავს გვერდით რა, ანუ იზრდება ისეთი, როგორიც მე მინდა რა. კლები რაღაცები რაც ძალიან კარგად ვიცი რაც მაქვს და ვცდილობ რომ გამოვასწორო, მაგრამ ხვდები რომ რატო უნდა გამოვასწორო ეგეთი ხარ და მორჩა, რატო უნდა მიბაძო სხვას, რატო უნდა აკეთო ის რაც ყველა აკეთებს, რაღაცა პროტესტები მაქვს ჩემი ხოლმე ხანდახან, მაგრამ ნუ ცხოვრების წესია და ხანდახან მოითხოვს რომ ესე მოიწესო და შემოდიარ. ჩემთვის მუსიკა არის ალბათ განწყობის შესაქმნელი რამ, რომელიც რავი, ძალიან ბევრ რამეში მეხმარება რა. მარტოობაში მეხმარება თუნდაც, რომ მარტო იყო და მარტო უსმენ მუსიკას. სამი რამ მინდა რომ ვიცხოვრო ისე რომ ჩემი შვილი რო გაიზრდება ამაყობდეს რომ ყავს ესეთი დედა. მეორე არის ის რომ ჩემი შვილი იყოს კარგად. ალბათ ეს ძალიან ბანალურია, მაგრამ ეგრეა. და მესამე ალბათ ის რომ სიმშვიდე შემინარჩუნო ბოლოს ცხოვრებაში.